ვერ შეასრულა, ვერ შეასრულა იმიტომ რომ გარეთ იყო ალექსანდრე იანქვაბი და ეს ოპოზიციური ჭიდაობა და იძულებული გახდა კრემლი დაეთმო თორსაც იანქვაბი, მაგრამ იანქვაბი ვერ ხდებოდა პირველი პირი და ბჟანია ხარ ელოთ იანქვაბია იქ მართველი ჯგუფის წარმომადგენელი. ბჟანია გახდა პრეზიდენტი. ეხლა უკვე რა მოხდა? ამ სიტუაციაში არძიმბას თემა, რომელიც მთელი ეს პერიოდი იზრდებოდა მოსკოვში და დიდთანამდებობები ეკავა, ხა სურკოვის აპარატში მუშაობა არ არის უბრალო ამბავი, იმიტომ რომ სურკოვი იყო ერთ-ერთი გავლენიანი ჩინოვნიკი, რომელიც იმპერიის საზღვრების გაზრდაზე იყო პასუხისმგებელი, ხო, დონეცკი, ლუგანსკი, ეთნიკური ჩეჩენი, ჩეჩენი, დუდაევია, ხო, ყველა ვიცით. თავარი მომენტი რა ქონდა ჩაბარებული არძიმბას? გარდა ამ პროექტებისა, დონეცკის პროექტი იყო, ოდესის პროექტი ქონდა ჩაბარებული. იმიტომ რომ ოდესის თემა იმპორტანტ დაკავშირებით აქ მას არ გამოუვიდა, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ ერთ-ერთი ავტორი არის ეგრეთ წოდებული ყირიმიზაციის და პროექტის კრიმნაშ. ეს არის სურკოვის პროექტი. უკრაინაში ამის გამო ის არის ძებნაში, არძიმბა. საერთაშორისო. ხო, ეხა არ ვიცი, შეიძლება საერთაშორისო დასვეს, მაგრამ იყო უკრაინის ტერიტორიაზე ძებნაში. ის საერთაშორისო მართლა არ ვიცი, შეიძლება არ. დასვეს კი. კი. ეხლა უკრაინის ძებნაში წავიდა საერთაშორისო ძებნაში. ეხლა უკრეთ რა, ხო, ეხა უკრეთ რა მოხდა? ამ სიტუაციაში მათ გადაწყვიტეს, ეხლა ამოუვიდათ კისერში ეს ანქვაბი, ამოუვიდათ ბაგავში ჟანია, ეს ფული ჩადება, ამდენი ბაზები, ყველაფერი. და იცი თქვენ ახლა YouTube-ებზეც დებს ხო კადრები, როგორ ტურისტებს წინამდებობას უწევენ